Если вы как-то видели, что сначала человек продал свои аэрофоты, сказали бы ей кразе, а сначала мы с историей в нас отсюда. Если сатаури и неурец, а я дивиди сатаурс, сказали бы ей кразе, но мы с человеком с сакатолос эрону лакиши, лакиш медиатекаши, у нас дорет, да, фронтлайнში დღესაც ვაკეთებ ანუ ამ კიდევ ჩვენებას სწორედ მოამარაგებს ხოლმე და მომავალშიც საქართველოს ეროვნული არქივის მედიათეკა და აქვე რეკავას გავაკეთებ ცოტა ჩვენს პროექტს ან ჩვენ მოამარაგებს და ეს საერთოდ შეიძლება და DVD რომელიც ჩვენ ძალები არ არის მაგრამ კარგი და რომელიც ეხება კინოს ისტორიას ასე ფოტოგრაფიას ვისაც გაინტერესებ და თუკი სული გეკეთებათ, რა თქმა უნდა, ყოველთვის რია ეს მედიათეკა თქვენთვის და იმედია რომ მოყავთ და აქტიურად ნახავთ და ჩვენს სტიკერს წაიკითხავთ. გუშინ სანამ ამ პროგრამაზე ინფორმაციას ეძებდი თემაზე ინტერნეტში გადავწერე ესეც განმარტება სოციალური კინოსი. განმარტება რომელიც მომამდე არ ვიცოდი. რომ ეს არის ინტერაქტიული ტიპის ფილმი, რომელიც სოციალური მედიით ვრცელდება. და რომელიც ინტეგრირებულია სოციალურ ქსელებში, მაგალითად Facebook-ში ან Google Plus-ში და ასე შემდეგ და რომელიც იქმნება მომხმარებლების კომენტარებით, ფოტოებით და სხვა user generated content-ის მიხედვით. და თუმცა ერთი პირველი ფილმი გამოსულა 2011 წელს. ხო, ესეც არ ვიცოდა ძალიან გამიგვიდა, რომ ესეთი განმარტებაც არსებობს. მაგრამ დღეს, რასაც ჩვენ მიაპარაკეთ, რასაც თქვენ ნახავთ, ეს არის ჩვენ სხვა ტიპის კინო, რომელიც სოციალური პრობლემატიკითა გაჯერებული, ესე ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, რაც გულისხმობს ესეთი სახის კინემატოგრაფი. თუმცა, ხო და ასე მნიშვნელოვანი ის, რომ ესეთი ტიპის ფილმების ისტორია არ იწყება, ვთქვათ, მეორე მსოფლიო ომის შემდგომ იტალიაში ან 60-იანი წლების ბრიტანეთში, არამედ მისი ფესები უფრო ღრმად უნდა ვეძებოთ და უნდა ვეძებოთ ნუჯი კინოს ისტორიაში. საერთოდ ნუჯი კინოს აკავშირებს არსებობს ესეთი დამოკიდებულება, რომ არის ძალიან მომანკო და რომ ესეთი ვთქვათ კრიმინალები კინოში განგსტერები არ ვთქვათ ამ სოციალური პრობლემები დამკვიდრდა გაცილებით უფრო ვიან. და სწორედ ამ აზრის გაქარწყლებას ცდილობს ესეთი ავტორი კევინ ბრაუნლოუ, რომელიც წერს ძალიან შესანიშნავად წინალეთ, ეს არის ისი წიგნი, რომელსაც ჰქვია უმანკოების ნიღაბს მიღმა და მეორე სათაური აქვს სექსი, სისასტიკე, ცრუწმენები, დანაშაული სოციალური ცნობიერების მქონე ფილმები უხვო პერიოდში. და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი და საფუძვლიანი ღრმაკვლევა მუნჯი კინოსის სწორედ აი პოლიტიკური და სოციალური ასპექტიდან და ეს წიგნიც არის ჩვენს მედიათეკაში და თუ მოგინდებათ დაკითხვა მოგწადით. და ისაკებეთ ამ წიგნით. ესე იგი, კევინ ბრაუნლოუ ძირითადად მიმოიხავს სხვა მაგალითად, სოციალური ფილმები ძალიან მრავალფეროვანია, შეიძლება იყოს თქვა ემიგრანტებზე ფილმები, შეიძლება იყოს რასობრივ პრობლემებზე, შეიძლება იყოს სასმელი საკრძალობის მოძრაობაზე ამერიკაში და ასე შემდეგ. ამ ფილმებს ჰქონდათ საკმაოდ ისეთი წარმატებული ჩვენ კომერციული თვალსაზრისით წარმატება და ბევრი ადამიანი დადიოდა ამ ფილმების სანახავად და ჯერ კიდევ საუკუნის დასაწყისში, რომლებიც მიეკუთვნება გარკვეულწილად ახდენენ იმ პერსონაჟებთან იდენტიფიცირებას, რომელსაც ეკრანზე ხედავდნენ და გარკვეულწილად ესეც განაპირობებდა ამ ფილმების წარმატებას. და საკმაოდ კომპრომისო იყო თემატური თვალსაზრისით ეს სურათები, მაგრამ მაინც ეს კომპრომისობა და ესეთი სიმასკეს ისი მთელი რეჟისორები კომპრომისზე მიდიოდნენ იმ თვალსაზრისით, რომ როგორც თქვენ ჩვენ ნახავთ, ეს სიუჟეტები უფრო მაინც მელოდრამატიზებული სახით გადახვდათ ეკრანზე. და ეს ძალიან კარგად დაინახა თავის დღეს. კიდე რა შეიძლება ითქვას, სიუჟეტები ძალიან ხშირად მოდიოდა გაზეთებიდან და საინფორმაციო წყაროებიდან.
Mașina se face, Isadamiele, romlebiți, kinoteatrul și adiodin, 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 Garda misa, kide erti saintereso da iset mishvali faktori ais rom xteboda egret zodo tsqalebshi tsodobis tirajireba. Anu magatet pirlobi prostitutsiaze iqo kho tundats religiur saulshi, magra prostitutsiaze. Anu biblius siuzhetebshi kho. Anu tvart iqo kide ra magatet narkomaniaze filmebi, sadats narkomanebis imidži negativuri sakit iqo ganoceuli, magram maits eseti tipis filmebi upro anu tsqalebshi tsodvis motkhonelebas upro amdaqrebda ro inakhat eset filmebi vidre akshorda. Da amitom filmebs არ წყალობდნენ, რა თქმა უნდა, პოლიტიკოსები, არ წყალობდნენ მორალის დამცველი ინსტიტუციები, როგორც იყო ხათ ეკლესიები, ან სკოლები. Სხვა შორის ამან გარკვეულწილად განპირობა ის, რომ საგანმანათლებლო ჟანრის კინოები და დოკუმენტური ფილმები ის გამოჩენა მოხდა 10-იან წლებში, ანუ ამავე პერიოდში, ეს ფეილობაში მოხდა კულტურ ფილმები, რომელიც da, უფრომეთიც მაგათ ისე არსებობდა, რომ იყო ერთი კანადელი პარლამენტარი, რომელსაც 1920 წელს თქვა, რომ ესეთი სოციალური ფილმები მოუწოდებენ ადამიანებს აჯანყებისკენ პირდაპირ და უწესიგობა შემოქმ ქვეყანაში და ამიტომ ის მოხარულია, რომ ის საარჩევნო ოლქის არც ერთ სოფელში და არც ერთ ქალაქში ჯერჯერობით არ არის კინოთეატრი და იმედია დიდი ხნის განმავლობაში არც იქნება. Era și de fapt că rați și atunci din regisorul ăsta am ochi de vreba să am talenti socialului primului simbat. Și și atunci este cu gauți în berebele. Magari tăt, igive, gain video și sani în stabil pilu cu po, ați face să vă zăsca de pe buri, gain video și să arestus arcondex gazele buri, noi ți-o socialului pilu, noi ți-o să vă zăsca să vă zăsca să magari tăi, oameni sunt filmuari, sunt atât de Luciano, sunt în Slepși, în stil. Margari de Bișetna, filmuari, sunt atât de Starevski, nași. Și mai ales da, aici, o, vreme cu magam, ați fost cu Dumnezeu, mai ales ca da, ego, filmi, Irlandia, care este de, romelit, da, mi-i cam istorie, ca să zic, da, am putut spune, Regeneration, anu, arta, da, și nu mai sunt tarnat. Valas Ridi, ok, de asta trebuie să rămân, să zic, am să-l scadă ego, de asta tractate în iuțuna, să ții narcomanism, narcomanism hebes, dar am primit să fie alimentat solba. Magra nu mi-u credeau, dar mi-a social grup, nu mi-a arse ofte. Tunța, mati arse boba, raude în privat, mati raude în boba, v-am vrut cu șemții, da, o ție în țelă bispolos, că nu e, da, am stau să mi se zic, da, ისე რაც რა თქმა უნდა პროცენტულად ძალიან ცოტა იყო თუ ძალიან წარმოებას შემატარებთ ხო თუნდაც ამერიკაში ან ევროპაში. მაგრამ კიდე უფრო შემცირდა, იმიტომ რომ თქვა ამერიკაში ამი მის მიზეზი იყო ვარშავის სისტემის ამოქმედება ჰოლივუდში და ნელ-ნელა დაიწყეს უფრო ისეთ ფილმებს გადაღება, სადაც ადამიანები კარგად ცხოვრობდნენ და წარმატებული ადამიანები იყვნენ. Კიდე მიზეზად შეიძლება ისე ვთქვათ, რომ ცენზურა უკეთესად ამოქმედდა 20-იან წლების განმავლობაში ამერიკაში. Და თან ჰოლივუდს ჰქონდა თავისი ინტერესი, რა თქმა უნდა, ევროპაშიც. Ან ჰოლივუდი, რა თქმა უნდა, იყო ძირითადი, ერთ-ერთი ყველაზე დომინანტი მომარაგებელი ევროპული კინობაზრის და, რა თქმა უნდა, გერმანია უწევდა ყველაზე კონკურენციას, მაგრამ მაინც ჰოლივუდი იყო ნომერ პირველი. Da, ai să te vizi o temă, americii știți, dar mă găsit de pe teme, bine, mă găsit de rogor, îți ce-am de aia, să-ți altul, și după aceea s-a smerit să acutau, să mă zi la bahoa, să probabil și nu să-ți spie. Ese, nu, bine, știți, sau văd, dar trebuie să-i interesui pe nevoia. Da, dar că am eu, știu, am de rău, industria, asta primeb, arahalis, da, gardă am să Europați oțienți lepși, bolșevizmi și sârși și tipoșe probili, da, o pe aceste teme pisciți mai înțeleg de tau și alibără, vreți o gafițuie, bine, nu știu, ta mă zrau,
სიმალივე და ასე შემდეგ. იდეა შეიძლება ნუ ძირითადად ეს არის ამოგვეთ, რაც შეიძლება ითქვას, დანარჩენ თქვა შეიძლება წაიკითხოთ ამ ციგნში, ესეც დაგაინტერესებთ. Da, ჩვენ შევაჩერეთ ეს რამდენიმე მოკლე ფილმი, სულ ეს პროგრამა გაგრძელდება 13 წუთი, ანუ და მე სამჩავთა ხოლმე, თუ რაღაც კითხვა გექნებათ, ანუ აზრის გამოთქმის სურვილი, ეხლა მე შეგიძლიათ ხო, მოანძარეთ ყოველ ჯერ როდესაც მოანძარეთ.